ხემშვიდობის. ვაი. ნინოს ასალაგებელ საწოლთან დავჯდები. ეხლა უნდა ამელაგებინა და ეს სხვა რაღაცები გამეგზელებინა და გამახსენდა რომ ყავა არ დამილევია. არ დამილევია. ამიტომ მოვადგე ყავა. და აქ სიგრილეში შემოვედი. ეხა დავლებ. ავალაკებ ამას იმას და დღეს თობის დღეა. პური უნდა მომეზილა, მაგრამ საპურეში გუშინ თბილისიდან მოვიტანე მე 5 პური და დაახლოებით 4 პური კიდე გვაქვს. ამიტომ დროჟი დავადე ქვილის ჯამს და დავტოვე ეგ. ნახოთ, შევხედავ. რამდენად მოუზელ და რამდენად არა, არ ვიცი. გრილა, ნიავია, მზეა, თან ცხელა. აქ გრილე, სადაც დავჭექი. იმას ვაჭამე, რა ქვია, ძაღლებს, კატებს, ქათმებს, ბავშვებს. დღეს კვირა დღეა და ბიჭები არიან წასულები ეკლესიაში. გოგოები ტელევიზორს უყურებენ და ხატავენ. ჩემი დედა მთელი დაბლა. ახლა ამბოალაშა და ეკლესიაში წაიყვანს მასაც. ამ მექანი არ ყოფილა და წაიყვანს. ლაშას თხოვე რომ დედათა მონასტერში წავიდეთ თქო ან დღეს ან რა ვიცი ამ დღებში როცა მოიცლის. ხო და იქ სოფლის ბოლოში იყო ხოლმე გაზის ჩასასხმელი და ეხლა არ არის. ის დიდი ბალონი, დიდი მანქანა ის ისინი რომ ედგა ეს ეგენი და იქ ასხალდა ხოლმე და ეხლა ეგენც აღარ არიან. ხო და უწევს ხოლმე ჩასვლა თბილისში ეგრეთ წოდებულ და ისე ქვია ლოჭინის ხიდებთან. თუ სადა იქ დაახლოებით იქ. ხო და თუ ჩავასხიო წავიდეთ. ანუ გაზი რო გინდა უნდა ჩახვიდეთ თბილისში, იმიტომ რომ აქ არ არის. ხო და განახებთ იქაც, იმიტომ რომ ადრე ძალიან ბევრმა დამიწერათ, რომ დედათა მონასტერში იყვნენ ნამყოფები და აინტერესებთ ეხლა როგორია. წლების წინ იყვნენ. ეხლა სხვანაირია. ულამაზესია. საკუთარი ხელებით ესე ბავშვების და მოხალისების დახმარებით და ძირითადად საკუთარი ხელებით აქვთ შექმნილი შიგნით ეს სილამაზეები და დედაოებს, რა თქმა უნდა. და ამ ყველაფერს განახებთ აუცილებლად. თუ ვიღაცა მეძახის, მე მგონი მოვალე ახლა. მოედი. მოედი. მეზობელი ომოსული და მივილი და მოვედი. ვაი. ძალიან არ გამიჭირდა იგივე იმაში ჩადგომა, რა ქვია, რეჟიმში. მაგალითად, დილით რო დგები, ვიდეო რო ჭაბო. იქ რო დგებოდით დაახლოებით 9 საათისთვის ვიღვიძებდით და 10:30-ზე იყო ჭამა. ჩავდიოდით იქ. უკვე ძალიან უსაქმურად ვიყავით, ძალიან. ძალიან. ხო და ახლა კიდე რო ავდგები, იქე მივდივარ საჭმელად, ისე მივეჩვიე. ძალიან მოკლე ხანი იყო რა ეს 5 დღე და 6 დღე წამოსვლა. ძალიან სტრაფად გავიდა და ძალიან მასებელებს კი ვეუბნეოდით, რომ დააგრძელეთ ეს გასვლითი ისინი არ გვეყო. არ ვიცი, აი, აქამდე ცხო ძალიან ბევრ ადგილას ყოფილვართ ესე ხანცეკვიდან ხან მუსიკიდან ესე ერთად რამდენიმე დღეები თითქმის მაქსიმუმ 1 კვირით რა, 5 დღე ყველა ვარიანტში. მაგრამ აი ესეთი კარგი დრო არსად არ გაგვიტარები. ძალიან კარგი დრო გაგვიტარები, მაგრამ ეს რაღაცნაირად გამორჩეული იყო. ნინო შენ ახარ?
სად არის ნინო? ხო და კარგი იყო ძალიან. ეხლა არ ვიცი თვითონ მშობლებმა გადაწყვიტეს რომ ბაკურიანში მიდიან. ანუ ბაკურიანშიც ქონდა ერთხელ გასვლა 5 დღიანი ეს სასტუმროში. ხო და ახლა იქ ძალიან მოეწონათ ქობულეთში და ახლა ბაკურიაშიცო წავიდეთო, ახლა დავდგათ ოკულაბებიო, უკვე მოვაგროვოთო. თანამას წერენ ჩატში, სადაც მასწავლებელი არის, აერია თაბუეტებს ჩატი და მე მასწავლებელმა დაწერა რომ ბაკურიანში თუ წახვალთო, თვეც როდის მიდიხართო, თებერვალში. უჩებოთ არ წახვიდეთ, რა გიყოთ გამაგებინეთო. მიდიან ესენი კონცერტზე, ფესტივალზე მიდიან, მაგრამ მასწავლებლებმა კი არ იცით, ეხლა პირიქით. მართლა კარგი იყო. და ეს მოგონებებით ვიცხოვრებ მე მთელი ცხოვრება. აი როგორც მთელი ცხოვრება ცხოვრობ ბავშვობის მოგონებებით, როგორ კარგ დროს ატარებდი შენ თანატოლებთან, მეზობლებთან, რასაკეთებდა ეს რომ მიყვება. ეს ყველაფერი მე ნენელა ემატება ეს მოგონებები ძვირფას ძვირფას ძვირფასად. მეგონა რომ ვერ გავერთვებოდი რა მხრივ. მე ერთხელ ვიყავით ეს ერთაწასულები ვიყავით ყველანი და ვერ გავერთე კი არა, საერთოდ ერთი სული მქონდა უკან წამოსულიყავით, იმიტომ რომ მაშინ მქონდა ბინანაქირავები. ლაშა და ნინოც იყვნენ და ჭამა, გამზადება, დარეცხვა, ისა ესა, დაბანა სულ მიწევდა ჩვეულებრივ მე და ძალიან ვიღლებოდი ხოლმე. და მეგონა რომ რაღაცა ეგიო სიტუაციაში მივდიოდი და ისე არ მინდოდა ხოლმე, რომ არ მინდოდა ხოლმე, არ მინდოდა რომ წასვლის წინა ვიდეოშიც ავთქვი აქ რომ ნინოს ეძინა და რამდენჯერმე რომ ამოვხედე, ალბათ ერთი 10 ჯერ ამოვხედე და მეორე დღეს რო ვინმე სეთქვა რომ იცი რა გადაიდვან აღარ მივდივარ, ძალიან გამიხარდებოდა. იმიტომ რომ არ მინდოდა ნინოს დატოვება და თან მეგონა რომ აი მოვალეობის გულზე მივდიოდი რაღაცნაირად, მართლა ეგრე მეგონა. თუმცა აღმოჩნდა რომ ვცდებოდი, ნუ ვცდებოდი, ისედაც ვცდებოდი, იმიტომ რომ სასტუმროში მივდიოდი და არანაირი გაკეთება მე არ მევალებოდა იქ. ეგ თავიდან კი ვიცოდი, მაგრამ აი ეს მოგონება რომ მქონდა ძალიან მძიმე, ერთ სული მქონდა რომ სახლში წამოსულიყავი, თან მე სამივენი დახტნენ ცუდად იქ 3 წლის წინ. ეს ზღვის წყლის ცალკე ყლაპვა და ცალკე ვირუსი იყო თვითონ იქ მოდებული ენტეროვირუსივით და წელს სხვათაშორის არავინ არ გამხდარა ცუდად. მითუმეტეს რომ მარტო ძალიან ლაშე წყალი იყო, აი ძალიან. იმიტომ კარგად დავლიემე. ერთი ჩემთვის კარგი ის იყო, რომ ჩემი რძალიც იქ იყო მოკლედ და ერთმანეთი დავჭამეთ, ბჭყალებში დავჭამეთ. მასწავლებელს ეუბნეოდა, თუ მასწავლებელ მოუთხოვ სწორად ნაპირზე იდგნენ რა და ადრე ეუბნეოდა, რომ დრო და იმას იზავს რა ქვია, ფართხალს რო დაიწყებსო, მე გიეუბნეოდა ჩემი რძალი, არ მიეშველოთო რა, არა უშავრაო, მეშველებაო და ესენი ხომ ეკეთა სამკლაურები და ტალღამ ისე დამარტყა შიგნიდან, რომ ესე იგი რომ გამომიტანა ტალღამ, მაინც არ ვჩადი, ჯერ ბრუნავდი და იქ გვერდი გვერდი იდგნენ თუ რაღაცა იქ რა, პატარა ჩემი ძმისშვილი პატარა დემეტრეც იქ დარბოდა და მე მგონი გეშველაო, მასწავლებელმა უთხრა მე გიჩევზე და აი მაგ დროს ამოუყავი თავ და ამოვისუნთქე და გულდაწყვეტით უპასუხე. არა ლევანი მასწავლებელო, ეგ გვარი ეგ სწრაფად არ იხოცება. ძალიან კაი დრო გავატარეთ, აი უმაგრესი. მე ეხა შექმნეს მშობლებმა ჩატი, სადკე ჩატი, იქ ამშვიდებენ ერთმანეთს. ხო დაეტყო ბაბუეტებს ეგონათ რომ წერდნენ იქ და წერდნენ ცეკვის ჯგუფში. მე მასწავლებელმა რომ უთხრობეთ გამაგებინეთ თუ სადმე წახვალთო. ვაიმე. რა გავაკეთო დღეს?
ქვები და ნიჟარები გაბავლი. მიყრია პატარა ტაშჩი ყველა. ბერმა მკითხა, რომ რა უნდა გააკეთო. არ ვიცი რა უნდა გავაკეთო. ესე დავჯდე და გავაკეთო, ვერ გავაკეთებ. იმიტომ ვერ გავაკეთებ, რომ ვერ გავაკეთებ, იმიტომ რომ მუზა მინდა. ესე ჰაერში ვერ ვაკეთებ. თავის თუნდა მოვიდეს და მითხრას, რომ აი ეს გააკეთე და ველოდები მაგას. ცოტა იგვიანებს, მაგრამ სხვა გზა არ აქვს, უნდა დაველოდო. იმიტომ რომ აი მე და მინდა. დავიწყო, ვერ დავიწყო. აი ერთი ისმინდა, დაწყება მოვიდეს და მე თავის თმიდის უკვე. გუშინ დამავიწყდა, რომ სამგორში ხო ვიყავი და უნდა მეყიდა აი ეს რა ქვია, წებო. ცხელი წებოს ჩხირებით და თვითონ ეს სილიკონის წებო ხო გამითავდა და აქ ხი სათილარი და იქ დიდი შანსია სამგორში, რომ 7-ათაც მეყიდა და 8-ათაც და დამავიწყდა, აი საერთოდ არ გამხსენებია. ახლა მაგის გულზე ხო ვეწავა კიდე. რო კედლისთვის რა. ერთი ეგ ძალიან ძალიან ფიქრობ რა გავაკეთო, ორი საჩუქარი უნდა გავაკეთო აუცილებლად. ერთი უნდა უსახსოვრო ადამიანს, რომელიც სამი დღის მანძილზე მიგროვებდა მიდიების ნიჟარებს. ეს იყო ჩვენი მარტყოფელი ძღოლი. მაქვს თითქოს მოფიქრებული რაც უნდა გავაკეთო, მაგრამ ჯერ აი ბოლომდე არა ვარ ჩამოყალიბებული და რომ მოვრჩები, აქ რომ მოვრჩება, მერე გავაკეთებ. ეგ პირველი საჩუქარი, რაც აუცილებლად უნდა გავაკეთო. და მეორე საჩუქარი, რომელიც უნდა გავუკეთო ჩვენ ცეკვის მასწავლებლებს. ცოლქმარი არიან უსაყვარლესი ადამიანები და რაღაცა მომენტი დავიჭირე იქ, რაღაცა ერთი მომენტი სურათათაც არის აღბეჭდილი და აი ეგ მინდა გამოვიყენო და მოკლედ ჯერ მაგაზე მაქვს საფიქრი არ თვითონი ფიქრებს აქ, მე არ ვფიქრობ ხოლმე, ოღონ მართლა და მე მომაწვდის იდეას. აი ბევრჯერ მეკითხებიან ხოლმე, მაგალითად იქაც რო ვიყავი შემეკითხნენ, რომ აი რაღაცის გაკეთებას რო ვიწყებ, თუნდაც დაბლა გოგოები რო დავიწყე. აი თქვათ რაღაცა ეტაპზე ხარ, რაღაცა ნახევარი გააკეთე და აი მე არიცი რა გააკეთო და როგორ გააკეთო და აი როგორ ფიქრობ, რო თქვათ როგორ დაამთავრო და რაღაცა. ესეთ რაღაცას თუ ესეთ პასუხი მაქვს ხოლმე და თან მგონია რომ ამას რო უპასუხებ შეიძლება თქვან რომ ეს ვერ არის. იმიტომ რომ მე მაგებზე არ ვფიქრობ. აი ხა წარმოიდგინეთ ერთი რაღაც, რომ ჩემში ცხოვრობს კიდე ვიღაც. აი სასაცილო რაღაცას გეუბნებით, მაგრამ ზუსტად მასე აღვიქვა მე. აი ხა მე დავიწყე რაღაცის გაკეთება, ფიზიკურად მე ვაკეთებ, მე ვაწებებ, მაგრამ მე არ ვფიქრობ. არ ვიცი როგორ დაგაჯეროთ და როგორ მიგახვედროთ მაგ სიტუაციას. აი ვიწყებ, ვაკეთებ, ფიზიკურად რაღაცებს ვაწებებ. რომ უნდა ავიღო ეს ვიცი დავაწება, მაგრამ სიტყვაზე არ ვიცი რაღაცა 2-3 საფეხურის მერე რა გავაკეთო. მაგრამ იმაზე არ ნერვიულობ, იმიტომ რომ სანამ იმ საფეხურებამდე მივალ ის მეორე ფიქრობს. უკვე მოფიქრებული მაწვდის და უკვე ვიცი რაც უნდა გავაკეთო. აი თავისით კიდე კონკრეტულად აი რო აგიხსნათ თავისით ლაგდება. აი როა ქაოსი მაგალითად ერთ საფეხურზე, მეორეზე, მესამეზე. სანამ პირველზე მივარ ეს დალაგდება პირველი და მეორესთან სანამ მივარ ეს ქაოსი ლაგდება მეორე საფეხურზეც და აი ესე მივდევ და ესე გავდივარ ბოლოში. ანუ ის რომ ვაიმე იცი რა, აი რაღაც არ მაქვს და ნეტ აი ბოლოში როგორ დავამთავრო, ესეთი რამე არ ხდება ხოლმე ჩემ შემთხვევაში. იმიტომ რომ ბოლოში რომ გავდივარ, კარგად მოფიქრებულ დაღეჭილი იდეებს მაწვდის აი რაღაც ჩემ და უნებურად. აი შემდეგად აგიხსენთ ახლა რამდენად ჰაი ვაიმე არ გამოვჩნდი, მაგრამ ეგრია. არ ვფიქრობ საერთოდ რომ დავიწყებ
აი ხლა როგორ გავაკეთო ნეტა? არა, იმიტომ რომ იქ რომ მივიდა უკვე მაქ იდეა. უკვე მზად არის იდეა, უკვე ვიცი რაც უნდა გავაკეთო. ვებჯერ დავფიქრებული ვარ, აი ქამდე რომ მივალ ნეტა ის როგორ, აი თქვა რაღაცა დეტალი არა მაქ. აი როგორ შევცვალო. მაგრამ ჩემ თავს ვეუბნები რომ ხო იცი რომ იქამდე მაინც დაλαგდება ყველაფერი და მივდევ, მივდევ და სინამდვილეში მართლა იმ ადგილამდე რომ მივდივარ, რომლის თქვა დეტალი არა მაქ და რაღაცა სხვა სხვითი შენაცვლება უნდა მომეხდინა, უკვე მოფიქრებული მივდივარ იქამდე. და ასე ლაგდება ხოლმე ჩემი აზრები. ვებჯერ მეკითხებიან კიდე რომ აი როგორ იწებ ნახატს. აი ახლა მაგალითად მქონდეს მე შეკვეთა. შეკვეთის შემთხვევაში სულ სხვა არის. შეკვეთის შემთხვევაში მაძლევე ნახატს და ვხატა. მაგრამ აი ახლა აი კედლების მოხატვა დავიწყე და რაღაცების გაფორმება. რომ რამდენი კედლები მაქვს დარჩენილი ჯერ და უი აი მინდა ძალიან მინდა რომ ძალიან შეივსოს, მაგრამ იმის გამო რომ მალე შევავსო ყველაფერს ვერ მივაჩხაპნი და მივაახატა. აი თითო კედელზე შეიძლება 2-3 კვირა იფიქროს ჩემმა თავმა. და მე უკვე იდეა მომაწვდის აი ეს გავაკეთო და მე უკვე მევიწყებ იმაზე ზრუნვას რომ მასალები მოვიძიო. განსხვავდება ძალიან ჩემთვის ვაკეთებ თუ სხვისთვის. საჩუქრად ვაკეთებ თუ შეკვეთას ვაკეთებ. შეკვეთა ძალიან ადვილია. საჩუქარიც ადვილია იმ ხრივ რომ თემა იცი, რა უნდა გააკეთო, ვის უნდა გაუკეთო და უბრალოდ უნდა რაღაცნაირად ესახნა, მიამსკავსო. და აი სახლისთვის როცა იმავშვები, ძალიან ძნელია. თითქმის შეიძლება 3-4 კვირა ისე გავიდეს, რომ უბრალოდ არ ავიღო არც ფუნჯი, არც საღებავი, არაფერი ხელში, ოღონდ იმიტომ კი არა რომ არ ცალია. არა, იმიტომ რომ არ მაქვს თემა, არ მაქვს იდეა. ან მაქვს იდეები, ოღონდ არა ერთი. და არ ვერ ჩამოუყალიბებულო არა და როგორ გავაკეთო. აი ეგ არის განსხვავება. აიღე და ხატე. ბარბარე ბევრჯერ აიღებს ფურცელს და ზის რა დავხატო. სულ მაგაზე მაქვს ჩხუპი რომ დადე. ეგ ერ ვაღვიღო. და რა დავხატო, ვერასოდეს ვერ ვხატავდი ეგე. ვერასოდეს. უნდა მოგიაროს და აი მაშინ აიღო და დაიწყო ხატო. აი აიღო და დაჭდე და ხა მოდი ვიფიქრო რა დავხატო, ეგ ეს რაღაცას მოჭყაბნი. ვერ გააკეთე ფიზიკურად ვერაფერს. აი ეგ ხდება ჩემ შემთხვევაში. ძალიან ბევრი მთხოვდით ხოლმე, ჩამეწერა, მთხოვთ უბრალოდ და რომელიც უნდა ჩავწერო აუცილებლად 4000-ზე რო ავალ ძალიან მალე. ჩემი და ლაშას გაცნობის თუ შეხვედრის თუ ყველაფრის ისტორია. რომელიც იქ რამდენიმე მშობელმა მთხოვა და მომაყოლა. და მახსოვს ეს ემოციები, რაც მაშინ იყო. თან დალეულზე ხო იცი? პივას რო დაგალეინებ. უფრო იგივე ნაირს რო განიცდი და იგივე ემოციას რო გადავცემდი იქ. ხოდა მე ვიფიქრო და მე დგა კამერა და ბარემ ჩაწერილი მექნებოდა ვიდეო. მოკლედ ქობულეთში თუ წახვალ ესეთ სიტუაციაში, ესეთ ხალხთან, ესეთ ამბებში ერთი კვირა საკმარისი არ არის. ერთი ორი თუ უნდა წავიდე. ნინო შეყვავ მუსიკალურ სკოლაში. აი რა უნდა არ ვიცი, მაგრამ ლაშამ რაც დაიჟინა და ამან რაღაც დაიჟინა მინდა, ეგეც ვერ ვიხვდი. მეილით გავგზავნეთ განცხადება. აქამდე ეგი არისო, მიუთითებ შენ სასურველ მასწავლებელს და იმასთან მოხდება, ვისთანაც შენ გინდა. ჩემი მეილი ვერ გავხსენ კომპიუტერში, ტელეფონში ხსნი, მაგრამ კომპიუტერში ვერ ხსნი. არ მახსოვს პაროლი.
არც არაფრის პაროლი არ მახსოვს, უბრალოდ ტელეფონი თუ განფუჭი და ვერა მაქვს საქმე კარგად. ოღონდ მართლაც, საერთოდ არაფრის პაროლი არ მახსოვს. ყველაზე მქონდა ერთი და იგივე პაროლი ხოლმე, ერთი და იგივე ყველაფერზე და მერე ისე მოხდა, რომ Facebook-მა არ ვიცი ვიღაცა ცდილობდა შესვლას თუ რაღაცა და მოკლედ მომივიდა შეტყობინება, რომ ვიღაცა აპირებს მაიმუნობას და შეცვალე. ხო და შეცვალე. მერე რაღაცა სხვა განახლება მომდა. აი მერე Google-მა, მერე იმან და მოკლედ სულ სხვადასხვა დავაყენე და აი ჩამოვწერე ფურცელზე. უბრალოდ ეს ფურცელი დავკარგე. არ დამიკარგია, შევინახე. კარგად ამაქ შენახული. არ ვიცი. აზერზე არა ვარ და როგორ უნდა ისახნა თუ რამე მოუვიდა. ხო და ამიტომ ლაშას მეილი გავხსენი. იმით გადავგზავნე და ლაშას ვთხარი რომ იმით შეამოწმე, მე მგონი გავგზავნე. ან ჰაერში არ იყოს, ან შუაში არ იყოს გაჭედილი მე. მე მგონი გაიგზავნა, თორე მასწავლებელი შემეხმიანებოდა, იმიტომ რომ იცის რომ და მიგვიყვან. ვაი. ეხლა რომ ჩავწერე ვიდეო უფრო სწრაფად ავალაგებ ლოგინებს, იმიტომ რომ ვიცი, რომ ერთ-ერთი ჩემი სამუშაო გაკეთებულია, ერთ-ერთი სამუშაოს ერთ-ერთი ვიდეო ჩაწერილი მაქვს. და უკვე სანამ აიტვირთება, მე მექნება ლოგინები ჩალაგებული და გამოვწმედა, იმიტომ რომ წუხელ მარა მე ხوار დავაცდია, ბოლომდე გადავიხო. გამირეკეს კიდე. ნინო გამოაჩინეო. იგი მითხრეს. ა. ეს უყურე. მატლებს. 12 კვირა 5. შენც кай ზაგარი გაქ. სუი წექი მაუში. არანდა მიხანა აღარ დედა мама მოჩირაი პოვა ძვალი აუს დიდი როგორ დამალული იყო ნეგრა ეგა ბერა დიდი ძვალი აუს სტარი ეგა მოიცა მოიცა ისე მოვატრი ეს არის შენ ძროხა ეს არის კარადა ხო ეს რა არის ეს საწოლი ბალიში ეს რა არის ძროხის ტელეფონი, ძროხის საწოლი, აქ რა ხდება აბა მანა? ესე. ნეკრა. წენები. აა, დედალი ძროხა? დედალი ძროხა. ეს კრემი. ეს მასაჟორი. მასაჟორი? რაღაცა ისინი რაღაცა და ისინი ესეც. აბა, ეს ძულ ჩაო. და თაი მასკები. ხო, ეს ხათაშორის არის მასკები არა? ეს ყავისაა? კივი. ეს რა არის? და რა ფრიმის? ეს უყოლა. სი. უყოლა მასკა. აბა ერთი მაგა. აბა ჩააცვი ხთასვი. რა ძალიან კარადა. ოხ, როგორი კორსეტი აქვს. აბა დადე. გოგო და ძროხას რო ძუძუებ და ბლაკ. აი ქუნა გაგიკეთები და კორსეტი ძუძუებზე. აბა შენცა გაგ. მოიტა აბა შენ ნინო სახლკარსაც განახებთ ახლა და აა შენი კატა არის. ეს რა ფარია? მანა თოლები რატომ წვანი არა აქვს? ეს რა ძუძუები მოხსენი? აბა რა არის? სათვალე. სათვალე და თვალე. საღამური. საღამური სათვალე? აა. ეს კიდე ნაგვებია. ხო, ამასაც ხო უნდა ჰქონდეს ნაგვები შენ ხო გაქვს იქ რა არის? ეხლა შენ საწოლის ქვეშ კიყრია ტანსაცმელი. არა, და და ძრესალაგე. ჩო, ჩქალო. ჩაცმული არა. აბა ეს რა სურათები აქვს? ეხლა დავხატე. ეს რა? ეს სარკე არის, ფაილიში არის. გუშინ გავაკეთე ეს სარკე. რა ბუეტიც ახალ ისეთი გაგიკეთები? და მასკებიც გავაკეთე. მე ყველაზე მეტად ეს მოწმე.
შენი სარკე ეს არის? აი. ვეი უკაცრავად, სახკა დაგინგრი. ეს რა სჭირს? რა რითი აქ ფეხი უყურეთ? რა, იმიტომ ყრია 2000 კვილის ჩხირი აქეთი ქით? არა. ეს. კვილის გამოქეკორდა სჭირდა ადამიანს აი აქ მოვიპო, აი ეს. ამის. ეს არის წვანელი მენის. წვანელის მასკა? წვანელი მისო. წვანელი. მასკა. კარგი ხო, აჰა, დაკ მასკა. ორჯნისა და ეს. წადი ქალო, კარგი, წადი. კვილის ოპტიდა ეგენი. და წადი შენი სახკარიანა, თვიდი. მოიწადა. წადი. ქშა. ბარბარე, ძრო ხარად გააკეთე? ხარაგე ცხოველი არისო? ძრო. всё, хамиავალაკო. მომავალ ვიდეონთ